უნდა ნახოთ სიუჟეტი თუ როგორ ხდებიან ახალ წელს იძულებით გადაადგილებული პირები. როგორი იყო მათთვის 2018 წელი? Რა მოლოდინები აქვთ 2019 წელს? მთავარი მოლოდინი ალბათ დამეთანხმები, რომ არის იმ ტერიტორიებზე დაბრუნება, რომელიც უკვე მე-11 ახალ წელს ისინი არ ხვდებიან თავის სახლებში, თავის სოფლებში, თავის მუნიციპალიტეტებში, ისინი ხვდებიან დევნილობაში და აქედან გამომდინარე მათ სუფრაზე პირველი სატრეგზელო ნამდვილად იქნება ქვეყნის გამთლიანება და მამაპისეულს სახლებში დაბრუნება. ნამდვილად ლადო და არ უნდა დაგვავიწყდეს ასევე სამეჩაბლოდან და აფხაზეთიდან დევნილი ოჯახებიც, რომლებიც მათი დევნილობის ისტორია კიდევ უფრო ტრაგიკულია და კიდევ უფრო მრავალ წელს ითვლის. ეს ადამიანები არიან ძალიან მნიშვნელოვანი თავისი ისტორიიდან, თავისი გმირობიდან გამომდინარე, თუმცა შეუძლებელი იყო, რომ ყველაფერი ამ სიუჟეტში აგვესახა. თუმცა მაინც, როგორ ხვდებიან ახალ წელს დევნილები, როგორი იყო მათთვის 2018 წელი და როგორი მოლოდინები აქვთ 2019 წელს, ნახოთ ჩვენ სიუჟეტში. ახლა ახალიზი მაგ მე ჩემ სახლი მინდა. რა შედარება? იქ როგორ ემზადებოდით? ძალიან კარგათა. აი როგორ? როგორ და ყველაფერი გქონდა და ახა ყველაფერი თუ არ ვიყიდეთ არაფერია და რითი ვიყიდოთ? ეს კეხვიდან დევნილი ლუსია მეტრეველია, რომელიც უკვე მე-11 ახალ წელს კარალეთის დევნილთა დასახლებაში ხვდება. იგი ამბობს, რომ დევნილობაში ახალმა წელმაც დაკარგა თავისი გამორჩეული საზემო განწყობა და ერთ ჩვეულებრივ დღედ იქცა. შეღავათებს არ გიკეთებთ თავრობა? ნინა, რითი? ერთი მე შოკი ფული მოგწეს, მეტი არაფერი. საახალწლოდ? არა, იმ დღეს ადრე. ადრე. ეხლა არაფერი. აი, ეხლა როგორ ემზადებით? რასაკეთებთ საახალწლოდ? აგერ ერთი კვდარი ქათამი დავკალი და ემიტი. სხვა ვარეთ. მეტი არაფერი შემიძლია. ნაზო ხადურისთვისაც ახალი წელი ერთი ჩვეულებრივი დღეა. საახალწლოს უფრად სხვა დღეებისაგან არ განსხვავდება. ღარიბათა, იმიტომ არობენ შევის ცოტა გვაქ. არა ყოფნის, აი დაკუტებული ვარ და წამლებს ვერ ვყიდულობ. ადრე როგორ ხვდებოდით თქვენთან? კარგად ხორებს აკლამდით. ეს წვადები ბევრი იყო. ჭრეხორცი, სუქანი. ეხლა ბა ნიშას ამოვიღე მაღაზიიდან არ ვარ ამ კონდა ფული. აი რა გექნებათ ახალ წელს? რა მექნება? ლობიოი. სხვა? სხვა რაირა? ბაზი არა გვაქვს როგორ მოქონდეს და რა. ხალისი თუ გაქვთ ახალ წელს? არა, არა. არ მიხარიან მე. იქ მიხარდა მა. ის ჩემი პატარაობის არემარია და ეხლა ეხლა კარანტინი წელსაცი ხოვართ. მაინც არ მივეჩვიე აქ. იქ მიყვარს. იძულებით გადაადგილებული პირები ამბობენ, რომ მათი სოციალური მდგომარეობა დევნილობამ განსაკუთრებით დაამძიმა. იქ რო ხვდებოდით, შულო ხვდებოდით, რა თქმა უნდა და აქა გაჭირვებით. აი როგორი ხალისი გაქვთ ახალ წელთან შესახვედრად? მე მოხუცი ვარ და ძიელები მაინც სხვა არის. იქ როგორ ხვდებოდით, როგორი ხალისით? იქ კარგი იყო. ჩვენთან. ცხოვრება კარგი ქონდა და აქაბა. აქ როგორ ცხოვრობ? ნუ მუშავრები არიან და აბა როგორ ვიცხოვრებთ? აი ეგრეა. რით შეხვდებით ახალ წელს? ემზადებით? ცოტა რამეები, მა ისე ხوار ვიქნებით. აჰა. როგორ შეხვდებით აბა? აი განწყობა როგორი გაქვთ? იქ სადაც იყავით როგორი იყო? აქ როგორია? აი როგორ? რა შედარება შლო იქ და აქ? აი მე რო თქვა თქვენ. იქ უკეთესი იყო. ყველაფერი გაგვაჩნდა, აქ არაფერი. აბა. იქ როგორ ვემზადებოდით? იქ ყოველ ახალ წელს ღორს ავკლავდით დიცსა. ქათმები სახში ყავდა, ნიგოზი სახში გქონდა სოფლიდან ავარჩვილო და ვემზადებოდით ისე არ ნახულათ, რო იტყვიან, მაგრამ იმ აქ საშუალოდ შეძლებს და გვარა. აი ხალისი როგორია აქ? აქ. ვაი მე ძალიან ცუდი განწყობა. ძალიან ცუდი. შვილო, თუ სახლებია? ამდელი რამე რომ დაიყიდო და იქ რო ყველაფერი გქონდა. თან ფულიც რო არა გვაქვს. ყველაზე გასაჭირი ეგ არის. დევნილების საახალწლო სურვილი დაბრუნება. დაბრუნება იმ სოფლებში, რომელიც რუსეთის აგრესიის და საომარი მოქმედებების შედეგად იძულებით დადოვეს.